Covid, chvaj vás! Ty fasa mal kvôr, dres čo je nímza, bez umartie sa, ugevrieve sa, percu, katmi schvezie. Yes! Პირველ რიგში, საშუალო ზომა დავჭერით. ორი ცალი წითელი ბულგარული, ერთი ცალი მწვანე ბულგარული, ერთი ცალი სტაფილო და ერთი ცალი ხახვი. ეს ყველაფერი პირველი მიდის ჩვენს სტაფაზე. შესაბამისად, ჩვენ გიყიდეთ საქმის გასამარტივებლად ფენომენი ცომი და სანამ ბოსტნეულები ითუშება, მე ამას გავაკეთებ და გავუფარ ნაწილად. სანამ გეთოთ ცომს აფხელებს, მანამდე ჩვენს ბოსტნეულებს უნდა შეურიოთ სუნელი, რაც ყველაზე მთავარია. დაფული ბულგარული ციცაკა ერთი ჩაის კოვზი მიდის, ეს არის ქარის სუნელი და აუცილებლად დაახლოებით 9 მუსკატის კაკალი. ეს ყველაფერი მიდის ჩვენს ბოსტნეულში მანამ სანამ სოკოს და ქათამს შეურვებთ. ეხლა დავიდეთ რომ შეურიოთ ჩვენი სოკო. ქამა სოკო გვაქვს 250 გრამი. აჩო, თუ შავს ბოსტნეულებს მე გავაკეთებ ცომი და ახლა ჩვენს ფორმაში მინდა მოვათავსო. მოკნა. ცოტა ეს კიდეში. ეხლა დაგვიმ თავარი ეტაპი. სოკოს დამატებიდან დაახლოებით 5 წუთში ვამატებთ 700 გრამ მოხაშულ ხარტოფს. ასე დავჭერით, ჩვენ სასრულო ზომება დაჭერით, დავამარინეთ, გავაგრილეთ და ეხლა დავამატოთ ჩვენს სტაფაზე. გრილია და ვურ მარილი გემოვნებით, სანამ ფორმაში გადავიტანთ, მე ახლა კეთილმოს კარიერ მოურევ და მანამდე შენ ფორმა მომზადე. დაშარა. ტარა, უნდა გადავაფქაროთ ზემოდან დარჩენილი ცომი. ამას გადავუშვით კვეთ 10 კვეთის გული და მოვაყაროთ სეზამის მასა. სეზამის მასას მე მოვაყარე. ჩვენი ვეზელი შედის 180 გრადუსზე გაცხელებულ, წინასწარ გაცხელებულ ნულში დაახლოებით 9 საათი, აი რომ ნახავთ შეოქროსფერდება და შეყავისფერდება უკვე ზანაქს. ეხლა თავარია რომ ჩვენ ფორმიდან ამოვიღო და ცოტა ხანი დავილულო გაგრილდება და აი მერე არის საოცრება. გაჭრის დრო მოვიდა. კეთვა იჩინე ჯერ. გამოიწერეთ ჩვენი არქი YouTube-ზე, შემოგვიერთეთ Facebook-ზე და ნახეთ ჩვენი ძალიან ბევრი ვიდეო.